ვარ ირაკლი კიკორია. დაიბადე მოსკოვში. 10 წელი იქ ცხოვრობდი ბაბუობებიას და მშობლებთან ერთად. დაწყებითი განათლებაც იქ მიიღო, მაგრამ სულ მინდა და სამშობლოში დაბრუნება. 2007 წელს თბილისში წამოგვიყვანა მშობლებმა საცხოვრებლად, ჩემი ძმა და მე. გახსნის დღიდან ვსწავლობ ევროპულ სკოლაში და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი ცხოვრების საუკეთესო პერიოდი სწორედ აქ გატარებული წლებია. აქ შევიძინე საუკეთესო მეგობრები, გავიცანი ბევრი საინტერესო ადამიანი და აგერ უკვე მე-6 წელია ვცდილობ შევიცნო საკუთარი თავიც, რა შემიძლია და რა მისია შეიძლება ვიტვირთო ცხოვრებაში. ვცდილობ კარგად ვისწავლო, გაწეული შრომა ყოველთვის მიფასდება. ამისთვის ბედისაც მადლიერია და საკუთარ ნებისყოფისაცაც. რამდენჯერმე მოიპოვე სკოლის დამფუძნებელთა გრანტი. ამასობაში იმასაც მიხედი, რომ როგორც კი მცდელობას მოვაკლებ რამეს, ის საქმე არ გამომდის. ყველაზე კარგად თავს გრძნობ მეგობრების წრეში. ზუსტად ვიცი, რას ვაფასებ მათში და მათგანს გრძნობ დობასა და მხარდაჭერას. ვიყავი სკოლის ინტელექტუალთა კლუბის, რას ვადროდესის პირველი გუნდის კაპიტანი. ძალიან მიყვარს ფეხბურთის მოედანი და მიყვარს სცენაც. ამიტომ სკოლის ფეხბურთსა და ნაკრების წევრიც ვარ და მეგობრებთან ერთად სიამოვნებით მონაწილეობ ლიტერატურულ სპექტაკლებში, სასკოლო ღონისძიებებში. გამორჩეულად მიყვარს ჩემს მიერ შესრულებული ნიკო გომელაურის როლი, მიყვარს მისი პოეზიაც. სიცოცხლის აზრს სიახლეების ძიებაში ვხედავ და ორმაგად მეხალისება რაიმის კეთება, როცა გვერდში მეგობრები მიდგარა. მოგესალმებით, მე ვარ ირაკლი კიკორია, პარლამენტის თავმჯდომარეობის კანდიდატი და ახლა წარმოგიდგენთ ჩემს წინასაარჩევნო პროგრამას. შეგვიძლია გაერთიანებულ თავისუფალ სივრცეს სკოლაში, გასართობ ოთახს, სადაც შესაძლებელი იქნება სხვადასხვა თამაშით თავის შექცევა, ტვისტერი, მონოპოლი, მაგიდის ჰოკეი და სხვა. სკოლის სპორტულ ცხოვრებას კიდევ უფრო მრავალფეროვანს გახდით, ახალი ღონისძიებებისა და შეჯიბრებების დამატებით. ჩავატარეთ შემეცნებით და გასართობ ღონისძიებებს, რასადროდის ყველაზე ჭკვიანი, სხვადასახის ვიქტორინებს, შეჯიბრებებს კომპიუტერულ თამაშებში. შექმნით ეგრეთ წოდებულ კინომანების და ლიტერატურის მოყვარულთა კლუბებს. თუმცა სკოლათა ინტერესების გათვალისწინებით, პერიოდულად ჩავატარებთ საერთო, სასკოლო ღონისძიებებს, სადაც ასაკობრივი ცენზი იქნება 10-დან 17 წლამდე. ვიზრუნებთ ევროპული აკადემიის უცხოური სტუდენტების ქართულ მოსწავლეებთან უკეთ დაახლოებაზე, მათ ინტეგრაციაზე ჩვენ სკოლის ცხოვრებაში. ვითანამშრომლობთ TSEU სტუდენტთა ორგანიზაციასთან დესპანი, იმ მიზნით, რომ უმცროსკლასელებს გაგვიადლდეს ჩვენი მომავალი პროფესიის არჩევა. ჩემი საარჩევნო კამპანიის დევიზია: ჩვენი ცხოვრება, ჩვენი სკოლა, შენი არჩევანი.